ჩემი შარვალ კოსტუმი ჩადე? რა შარვან კოსტუმი ზღვაზე მივდივართ, ვერ ახარ შენ ცოტა, ხო იცი? რა არ ჩადე ჩემი შარვალ კოსტუმი? ზღვაზე რა გინდა შარვან კოსტუმი? აბა ტრუსიკით ხო არ მივვლი იქა? აი შეუბედურო შენა. ეგეც არ იცი რა უნდა ზღვაზე. აბა რა უნდა ზღვაზე რა უნდა? პლავკა რა უნდა? პლავკა უნდა. არა, ის უნდა. ჩემი კუპალნიკი ჩადე? რომელი შენი კუპალნიკი? ლურჯი. ის კუპალნიკი ჯერ ეგ ერთი ჩემია. შენი როგორ არის ქალო, ჩემი? ჩემია, ჩემი, დიახ, შენი იყო, ჩემი გახდა ეს. მერე მეორეც კიდე ბავშვების იყო ეგ თავიდან რო დაუპარტარავ და მერე მაჩუქეს მე. შენ რა ქალო, ეხ ხო არ გაგიზის შენა. მე რა ჩავიცვა იქ, ხა? რაც გინდა ის ჩაიცვი, მე რა ვიცი. მე მეშოკების ის მეტი რა არის, ყრია და წააჭერი ამოიკეფსი, ამოიცვი მე და ვინ გიყურებს. დროზე ვეღარ ვაცრევ, დროზე ჩაალაგე. სად მივდივართ? კანარის კუნძულებზე სად მივდივართ? კანარის კუნძულებზე რა გვინდა ქალო? კანარის კუნძულური ჩვენ არ ვიცით და. მე შეუბედურო შენა. მერე არ არის ლექსიკონი, არ იქნება იქა? კანარულ კუნძულურ ქართული არ იქნება დავიჯერო? მე შენა ვერ ახარ რა. პენტიუმებს და იმეებს იგონებენ და. დროზე ვეღარ ვაცრევ. იქ რო არ წავიდეთ, კანარის კუნძულებზე არ წავიდეთ რა. აგერ წავიდეთ თემქაზე. თაც იქ არის და ზღვაცა. თემქაზე წადი შენ. ეხლა შენ თემქა მომბეზდა მე. ხო, აი ესე ქოლგა ჩადე პლაჟის. რაც გვინდა ქოლგა? იწვიმებს იქა? ხო, იწვიმებს, შეუბედურო შენ. ეხლა შენა. ეხლა მიდი, მიდი, ქვაბი წამოიღე. ნუ ბლატაო, მიდი, ქვაბი წამოიღე. ქვაბი ჩადე სახაშლამე ის დიდი. რა თმინდა ქვაბი იქ? აი ქვაბი რა გვინდა იქ? იმ სიმინდებს აბა მთელ პლაჟზე რო ხელით ატარებ? რას ვატარებ? არაფერი, მერე იქ გეტყვი მერე. მიდი და ისე შენ. იქ გეტყვი კაცო მერე, მიდი. დაიცა თუ სიმინდი გვექნება იქა. მაშინ მარილი ჩავდო, მარილი არ გვინდა? მარილი არა მომინდომა აქ ბიზნესმენობა. ამოავლებ ზღვაში და მარილიც ეგ არის და ისიც ეგ არის. ცალ ტვინა ხარ, ტვინი არა გაქვს. სად არის? აჰა, კამერაც გიყიდე. ჩამოიცავ თავზე რო არ დაიხრჩო. მაგის გარეშე არ გნახო შესული იქა. ეს რა თმინდე ქალო? გაზდის ქალო ამას, გაზდის. ეგრე უნდა იყოს, მერე ღრმად რო შეხარ, ეხ ხო წყალი იკუმშება და უჭერს. რო არის ისა მოგიჭირო სპეციალურად გაზდის მაგას, აბა. ჯინ შენი არაფერი დაგემართება. ხო მართლა ისა, ზღვაში რო შეხვალ. ეხლა ძალიან ღრმად უნდა შეხვალ შენა. თორე ხო იცი მერე წყალში მე ვერ ნერიულობ კარგად. ისე ხო გადაგდის რას ამბობ რა, შენ მართლა დროზე ვეღარ ვასწრებ კაცო. უფ. აჰა. სად არის? რა სად არის? რას ეძებ, რა გინდა? ჩემი ის მას ვეძებ კაცო, შარვალს. რა შარვალს ეძებ? აა ისა. ხო, შარვალი კი არა, ჩემი ელასტიკები ჩადე. ელასტიკები რა გინდა პლაჟზე? შენ ვერ ახარ ცოტა? ზაფხულია ცხელა ელასტიკები რა გინდა კაცო? არ მინდა ელასტიკები, შორტების მეტი რა არის, შორტების მეტი. თუ არა და შენც ეხლა ალენ დელონი არ მყავდა ელასტიკები. ალენ დელონი რა? ალენ დელონი თუ არა ალკასონი ხომ აიცავარ? შეუბედურო შენ ალკასონე კი არა ალკაჩონეა ეგ ჯერ ეგ ერთიც. ალკასონე, ე ალკაჩონე არის იტალიურად, ქალო. ხო, იტალიურად. ან რა თმინდა ალკაჩონე რო ვიყო რა. ხარება და გოგია მაინც ხო ვიყო? არა ვარ, ხარება და კაცო, მე რას ფიქრობ ეხლა ნუ ბოდიალობ შენ, აი ეს დაიხურე, დაიმხე მაგ გასეულ თავზე. იქ იმას ისავს. უი, როგორ გიხდება? ჭყონია სპეციალურად შენი გასებული თავისთვის შევაკერინი, აბა. კარგია? რავი, აბა, ჩამდის. ჩამდის და კარგია. გაგიქრეს. დაფასება მაინც არ იცი და. კაცო, მე იმას ფიქრობ ეხლა. იქ რო ჩავალ ჩვენ პლაჟზე. ხო. ზღვაზე რო დაგვირეკო და რო გითხრა რომ თქვენი ბინა გახურდესო, რა უნდა ვქნათ? ხო. აი მაგას ნერვიულობ კაცო ეხლა მე. ხო, მაგრამ ეგრე სახლში რო დავრჩე და პლაჟიდან რო დაგვირეკო და გვითხრა პლაჟი გაქურდესო, მე რა უნდა ვქნა? ხო და დარჩები მაშინ შენ სახლს უყარაულებ, მე წავალ ზღვაზე და პლაჟს უყარაულებ. ეხლა რაღაცას მატყუებ შენ რა. არაფერს არ გატყუებ. რაღაცას მატყუებ. არაფერს არ გატყუებ, კაცო, წაგინდა. რაღაცა არ, მაგრამ ეხლა არ დავრჩე, მე ეხლა ის ვარიანტი მოვიფიქრე. ტელევიზორი დავტოვეთ ჩართული. მერე? ეგონებათ სახლში ვიღაც არის, არ შემოვლენ. თან იმედზე გადავრთოთ და ვიღა მოეკარებას ახლა. ჟაკეტის მშობლება ესეთი. ვიღაცა არის უკვე. როგორ ხართ? არ წასულხართ ჯერ? არა. ხო, ისე მაინტერესებს. წადით, მალე წადით, მალე. აქეთ არ სიჩქაროთ ჩამოსული. შენი საქმე არა, როდის წავალ ჩვენ? არა, სიცხეები იქნება აქეთაც, ცოტა გაჩერდით იქეთ რა. დიდი ჯიბია. ვინ იყო ესა? გიცნობ? რავი, როგორ უნდა მეცნო, დამალული იყოს ახლა. კაცო, ზურას ბიჭი იყო, მე მგონი, ეგრე მაგრე დადის ხოლმე ის ფუძე ვიცანი, ბასკაზე. ხო, ზურას ბიჭი თუ არა, ელგუჯასი მაინც იქნებოდა მე. ბადრიჯანი ჩადე, მედი გაქვს გზაში. რა თმინდა ბადრიჯანი? შესჭამ, ხომ მოგშივდება და შესჭამ გზაში. ჩადე. რა თმინდა ბადრიჯანი? რა თმინდა ბადრიჯანი? რატო არ გინდა, ვერ გავიგე, რო არ დაგიტყდება იქ ჭამ, აბა რა გაჭამო? გზაში ამჟავდება, გაფუჭდება ბადრიჯანი, რა თმინდა? ხო, რას ამბობ, სულ ტკბილ-ტკბილებს აჭამ რა, ამჟავდება და ისა. შენ ეხლა ქალო, ამჟავდება, ამჟავებულებს არა ჭამ სულ, ბაზარში რო ის ჭამე, გაურეცხავი მარტივ რო გაჭამე. გიქნა რამე? გაურეცხავი იყო ის? ხო, გაურეცხავი იყო. ხო, არაფერი არ გიქნა. არა? ხო, მერე რა გიქნა, რკინასავით ახარ, ხო ხედავ, აი როგორი ორგანიზმი გაქვს. რა თმინდა ქალო, რკინასავით რო ვიყო, რა თმინდა? რატო არ გინდა რა? რა თმინდა რკინასავით რო ვიყო? რატო არ გინდა, ვერ გავიგე. რკინასავით რო ვიყო რა, მერე ზღვაში რო შევიდი არ დავჟანგდე. მეტი რაღა უნდა დაჟანგდე, შეუბედურო, რაღა უნდა დაჟანგდე მეტი. შენ ეხლა მართლა, ისა მორიდება ქონდეს. მიდი, მიდი ჩაალაგე. სახლია. რა ჩააწყვე, რა არის ეს? ეს რა არის? რა არის ეს? აი გადაგათხრიშო ეხლა თავზე? რა გინდა ქალო? რა არის ესა რა არის? წყალია. წყალია? ხო წყალია. წყალია, აბა. ხო, რა კაი სუნი ქონია წყალს, კი არ ვიცოდი ესეთ სუნი თუ ქონდა. რა გინდა რა? ჩვენი ერთი წყალია რა. რა მინდა და მე თან ნახე ქალის არაყი აუღია. გაცვე, ერთზე ვერც ხვდება რა არის ქალის, რა არ არის. რატო არის? რატო არ და ამასო 14 ჯაჭვი აქვს ქალისას და 17 აქვს კაცისას. ეს მექნება მე. აი ესე. რა გექნება შენა? რაც მექნება. შენ ნუ გამიბლატავდი გეუბნები აქა. შენა. ვერ გავიგე, იქ რო არ წავიდეთ ზღვაზე. მერე. წავიდეთ აგერ სოფელში. რომელ სოფელში? ჩვენიერი ბუნება არის ჩვენთან სოფელში. ჩვენიერი ბუნება არის მდინარეც იქ არის. ზაირა ჩამოვა ბავშვებს ჩამოიყვანს. ვინ ზაირა ჩამოვა? ზაირა. ვინ მაზლისის ცოლი? ხო. ხო ეხლა ზაირა მაკლია იქ რა ზუსტად რა, წამომეფლაშოს და ეს მომართვი და ის მომართვი. ხო, მან ჩემი ბავშვებისთვის ვერ მომივლია, მაგათ უარო ეხლა მაგის ბავშვებს. ხო, თან ის უფრო ივა მაგათ ერთი ხარი არ აღყოფნით. ის უფროს ისე სჭამს, რომ ისე იქნევს ყმას რამესა მომარტყას. შენ ქალო ეხლა ცოტა ის ქონდეს ბავშვები არიან ეფს ლაპარაკობ. ხო, წავალთ ქობულეთში. სად წავალთ? ქობულეთში წავალთ. სადა ქობულეთში? ხო, ქობულეთში. რა ქობულეთში? ქობულეთში წავალ. ხო, ქობულეთში, ქობულეთი, ქობულეთები. დაიცა რაღაც სხვა სიტყვა უნდა მეთქვა. რა უნდა მეთქვა? რაღა არ უნდა მეთქვა აქ, ა? მე რა ვიცი რა უნდა გითქვა. დაიცა დედაჩემს დაურეკო არ ეც. აა, დედაჩემ, ო, დედაჩემ, ო, დედაჩემ დავიდა, ო, დედაჩემ დავიდანებ ეხლა. დედაშენია. ხო, მათ დედაჩემზე გამახსენდა, დედაჩემიც ჩამოვა მართლა. ეხლა იქ დედაშენი არ ჩამომითრიო იქა. დედაშენი არ ჩამომითრიო იქა ეხლა მე. დაიწყებს იქა ბლატაობას და უნდა ამოარტყა აბერკოტი მერე. ეს არ გვინდოდა. იცი რას გიზამ შენ, ა? ხო, ეხლა აღარ მოგწონს დედაჩემი არ მოგწონს და ის იყო, რა ქვია, რაზბორკა იყო, რატაშოლი იყო, ვაზვრატი თავანი დედაჩემი დაგვყვებოდა სულ. ხო. რა დედაშენი მადლობა თქვი რომ ზონაზე არ ზიხარ ეხლა და იმას არ გეძახიან. ჩუქჩას. ნუ გაბლატავდი შენა. ხო, გაბლატავ კი და წესი ერთი ყავი შენ ცოტა. ნეტა რუსიკო არ ჩამოვა იქ, ა? ვინ არ ჩამოვაღო? რუსიკო. შენ ხო არაფერი გეშლება? აი ახლა ამას რო აგიყირავე და მოგიგრიხავ მაკისარს, მერე განახებ რუსიკოს შენ. მათხოვარო შენ. რა გინდა ქალო რა? რა ეთრი აქედან? რა გინდა რა რუსიკო? რაც მინდა. რა ეხლა დაწყებ ახლა. მოდი ერთი ხელი გადამი. მოდი, აბა ერთი რა მოდი, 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 მოდი ერთი. აჰა, დაგაგდებინე თუ არა? შენ ხელი მოტეხე ქალო. რა მოტეხე? ხელი მოტეხე, მოდი ახლა. მოდი მარცხენა. არა, მარცხენა მოდი. მარცხენაში ძალა არა მაქვს. მოდი მარჯვენა. მოდი ხო, მოდი ერთი. ვინმის აჰა, ეხლა ო, ეხლა შენ, აჰა, ამოგიდე თუ არა? მებლაყავე ეხლა. მოდი, მოდი კარატეში, კარატეში მოდი. მოდი, მოდი, ო, მოდი. მოდი, მოდი. მოდი, მოდი. ე, შეუბედურო შენ. შენ ცოტა ეხლა ლამფას დაუწიე თორე. თორე თუ ამოღცხე მავაშიგერი ბზრიალში მერე ნახავ. არ გაბლატავ და? მათხოვარი ესა. რაც მესპარინგები აქ 20 წელი კარატეზე ვიარე, სად იყავი? რა გინდა ხელი სად იყავი შენ? ხელი ხო მაინც გადაგიწიე? ხელი არა ის გადამიწიე, აქეთ მოგეცი ფორა კიდე. რა მომეცი? ფორა. ეხლა ნუ უძნელობ ქალო შენა. ვი შეუბედურო შენა. არ არის შენი საშველი რა. არ არის. ქალო. კარავი არ წავიღოთ? კარავი რადგან აი ხელა წამოჩანჩვალებული სახლი გაქვს იქ. რა ჯანდაბად გინდა როგორ არ გვინდა? რუსიკო რო ჩამოვა, ხო უნდა უთხრა რუსუდან შედი კარავშიო. რომელი ხარ? ნანული, რა ქენი, ჩადე ჩემი შარვალი? ვინ არის ეს კაცი? არავინ მე რა ვიცი ვინ არის. ვინ არის ეს კაცი? არავინაც ჩადე არა. ჩემი შარვალი ჩემოდანში? დებილი ხარ, დებილი! აი ერთი ეს და მეორე შენა ხარ დებილი რა. ჩადე ჩემი შარვალი, ჩადე, აი. რატო არ დებილო შენა? ჩემი შარვალი რატო არ ჩადე? რატო არ ჩადე ჩემი შარვალი? შენც მართლა დებილი ხარ, ხო იცი? რატო არ ჩადე ჩემი შარვალი? რატო არ ჩადე ჩემი შარვალი? გაჩუმე ეხლა ენა, რაღაც არ გამოგიხანო თავში, რაღაც არ გამოგიხანო თავში. ეხლა უკვე ხო! დებილი, დებილი ხარ. ხო, დებილი ხარ. ორივე დებილები ხარ. ეხლა უნდა მანერი. დებილი, დებილი. მე შენ განახებ როგორ უნდა, გაიგე? ე გაიგე შენ როგორ უნდა? დაიცა ბიჭო, ეგრე კი არ უნდა. ეგრე არ გადი იქით. უღურე, უღურე. ხო. მითხარი ქალო რამე. თქვენ ცოტა ვერა ხართ, ხო იცი? მითხარი რამე, მითხარი. რა უნდა გითხრა? რამე. მათხოვარი ხარ. კიდე მითხარი, კიდე. ეგენერად მათხოვარი ხარ, რა უნდა ეხლა გელაპარაკო? შენ უნდა მანერვიულო. აი ეხლა შენ მართლა მგონი ყველაფერი გეშლება შენა. ხედავ, უყურე შეხედე. ცოტა ხელები ეხლა შენ ეხლა შენ უნდა მანერ. კაი, კაია. კარგია, ხო, კარგია. მოგეწონა? კაი იყო, ხო. ხო. გამოიარე ხოლმე კაცო და გასწავლი რაღაცებს. ხო. ვის მინდა ის რო იცი. გასწავლი კაცო, იმას გასწავლი რო გამოვივლი. დედა შენი დედა ჩემა დედა ჩემ. გასწავლი. მოდი ხოლმე კაცო. ხო. მოდი. ხო, ისა. ჩემოდანი მათხოვეთ რა, მჭირდება იქ. ჩემოდანი. არა გვაქვს ჩემოდანი, აბა სად გვაქვს? ჩემოდანი მათხოვეთ კაცო, ჩემოდანი მინდა რომ ჩავაწყო შენ. არა გვაქვს ჩემოდანი, არა. მათხოვე კაცო, ჩემოდანი მათხოვე, რა გინდა ჩემოდანი მათხოვე. არა გვაქვს, აბა სად გვაქვს ჩემოდანი? კაი, მაშინ ისევ ჩემს ასე ჩავაწყობ, ხო, კაი. დურაქი რა, დურაქი. დურაქი არ იყო ეხლა ესა. ვინ იყო ეს კაცი ქალო? არ ვიცი რა. არა, არა. რა ვიცი, ან მე ვერა ვარ, ან თქვენ ვერა ხართ, რა ვიცი. ვაი, რა გეშველება შეუბედურო შენა, შენა. ბაი ბილეთები მაინც იყიდე? ვიყიდე, მაგრამ ბილეთს არ ვიყიდიდი. ბავშვების ბილეთები მაინც თუ იყიდე? როგორ არ ვიყიდე ბავშვის ბილეთები, მაგრამ როგორ ვიყიდე ბავშვების ბილეთები, მაგრამ მერე? რომ მომქონდა გადნა. რა გადნა? ბილეთები კაცო. მზე იყო და გადნა მზეზე არ გადნება ბილეთი ბავშვის. რა უბედური ხარ, ვაი ვაი, რა უბედური. ამდენი ხანია სალაროში გაგზავნი და ნაყინის და იმის გარჩევა ვერ ისწავლე რა. შენ შეუბედურო შენა, აი დადნა, გადნა, რატო ტვინი არ გიდნება ნეტა ერთი, რატო? შენ ეხლა შეუბედურო, დავაგვიანეთ რა თვითმფრინავზე დროზე, რა თვითმფრინავზე, კაცო, რა, რომელი საათია დავაგვიანეთ? რა თვითმფრინავზე, ავტობუსით მივდივარ. ავტობუსით არა იმით კაცო, მე დროზე მიდი. ავტობუსით მივდივარ, მე ხო გითხარი, წამოეთრიე. არა, მე თვითმფრინავში ვერ ჩავიდი, რა თვითმფრინავში რა გვინდა? წამოდი რა მინდა თვითმფრინავში? რა გვინდა და ეს გვინდა, მიდი. ტრეფიკინგში მიყავარ? ხო, ხო. რა მინდა წამოეთრიე კაცო, ვახტანგისაც მიდი დავურეკე და წამოდის ეგეც. ისა? ვახტანგის. ვინ ვახტანგი? ხო, გაგიჟდი ეხლა, გაგიჟდი, გიჟი. ვინ ვახტანგი? გიჟი ეხლა უყურე, გიჟი, გიჟი, ჰა, ავთო მოდის, ავთო. ვინ ავთო? ჰა, გიჟია გევლები ვინ არის ავთო? ისა, ა, იპუხი მოდის, იპუხი. ვინა? იპუხი, იპუხი მოდის. ვინ იპუხი, ვინ იპუხი? შეუბედურო, უժდენი მოდის, უժდენი. ვინ უժდენი, ვინ უժდენი? შედებილო, წადი, წადი, წაეთრიე. წადი, წაეთრიე. შენ კანო ეხლა მართლა წაეთრიე, კაცო. ავტობუსით წავალ. ავტობუსით არა იმით.